შვიდათ მიმდინარეობს არჩევნები, რომ სპეცრაზმიან პოლიცია შერეული იყოს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ დაშინების მიზნით მოყვანილი სპეცრაზმი, რადგან მოსახლეობა ნახონ, რომ აქ არის სპეცრაზმი, როგორც მოხდა 2016 წელს ყიზილაჯლოში, როგორც ტერორისტებს დააკავეს, ისე დააკავეს ის ახალგაზრდები და ზუსტად ის შიში, ანუ ერთი წლის შიში კიდევ უნდათ რომ მოსახლეობამდე მიიყვანონ. და მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე გაიგეს ქართული ოსტება მარნეულის მუნიციპალიტეტში, წააგო დღევანდელი ბრძოლა, ეს დღევანდელი არჩევნები და აქედან გამომდინარე შესაძლებელია სუსმა კიდე რაღაცა ხელოვნური დაპირისპირება მოიგონოს. ამის გამო მე მგონი იმიტომ მოიყვანეს ეს ხალხი, ეს პესრაზმელები აქ ჩვენ რაიონში.